სიმბოლო, შეიძლება შენ დაინახო ეს ესე, შეიძლება ეს რეალური ამბავი ნახა ვაჟა ფშაველამ, დაწერა ლექსი, მაგრამ უფრო სწორია ასე მიდგომა, რომ ვაჟა ფშაველამ თავისი თავი იყო არწივში ჩათვალა, ესე არწივი არის თვითონ, ყვავყორნები კიდე ის მწერლები, რომლებიც ამას ჯიჯგნიდნენ და გადაგდებულიყო. აი ეს უფრო ამას ხო არ ეტყოდა მწერალი. ამიტომ ამაში სიმბოლო დაინახეს იდეოლოგიიდან სამშობლო, არწივი საქართველოა, ყვავყორნები მტრებია და იმდენად გაცვეთილი იყო ესა, რომ ერთი სიმბოლოს ის მოახდინეს გამყარება და არ შეიძლება სხვა სიმბოლოთი წავიკითხოთ. ხო. რატომ არწივი რისი სიმბოლოა? ახალ აღთქმაში, სახარებაში მაგალითად ქრისტეს სიმბოლოა. ხო? ქრისტიანულად ვერ განიხილებდნენ საბჭოთა კავშირში ამას. ეს ნაწილებიც შეიძლება რომ დავალაგოთ, ვერ მივიღოთ კაი შენობა. ამიტომ უფრო სწორია, ვინაიდან მწერლები ყოველთვის თავის სატკივარს, თავის პიროვნულ გარკვეულ ავტობიოგრაფიულ მომენტებს გააბნევენ, უფრო სწორია რეალური ამბავი ნახა ვაჟამ, რაღაცა ნადირობის დროს ან გავიდა იქ მთაში იყო, ხო? არწივი მართლაც დაჭირდა და ყვავყორნები ლეშით იკვებებიან. აი ამას უცებ იდეა მოუვიდა ლექსი ნიჭიერი კაცი და თავისი სატკივარში ეს მხატვრული ფორმაში თავისი თავი გამოხატა არწივში, როგორც მართლაც არწივი იყო პოეზიაში, ახლა ესე მოდი ვთქვათ, ხო? შურდა ბევრს. და ყვავყორნები სწორედ ის მწერლები საბჭოთა კავშირში, რომლებიც ამას ჯიჯგნიდნენ და არ იღებდნენ. სხვათა შორის ვაჟა ფშაველა არ იყო მიღებული მწერალი, იქ 1915 წელს გარდაიცვალა, რევოლუცია ჯერ არ არის მომხდარი. ეს მე-19 საუკუნეა და გაცინოდნენ ბევრი, აი ენას უწუნებდნენ, ხო, აკაკი წერეთელი, ილია, ყველასგან მიტოვებული იყო, სიღატაკეში გარდაიცვალა და საერთოდ აი იცი შურდათ რა არის ესეთი რამე. და იცით ხომ პასუხები როგორი იყო, ხო? არ შეგგაშინებსო, ნუ გეშინიათო, არ გავნეთ მთიდან ბღავილი იმისა არწივისა გახსოვთ ეს ლექსი, ნახეთ არწივი. თავის თავს არწივი უწოდა. და ეხლა ამას ხო არ გაარჩევდნენ ეს საბჭოთა მასეებლები. ხო უნდა რაღაცა პატრიოტიზმის შეტენო ტიპს. და ამ ხრივ როცა ბავშვი იძახის ამას, რომ დაიყვანა ეს ნატურალიზმზე, არაფრის მომცემი არ არის. და პედაგოგის ინტერპრეტაცია რა სულელური იყო? აი ესეთი მასწავლებლები იყვნენ ჩვენთან და ვიყავით იდეოლოგიის მსხვერპლი და უცებ ჩამოინგრა ესა და ახლა კაპიტალიზმის გზას დავადეგით და კაპიტალიზმს საქართველოში იდეოლოგია არ გააჩნია. და არის ისე მიმტაცებლური ისა, ვინ ფულს მეტს იშოვის, ის არის ჭკვიანი, ის არის გონიერი, ის უნდა იჯდეს პარლამენტში. ხედავთ, საქართველოს იდეოლოგია არ აქვს. აი თუ არ ჩავთვლით აი ქართულ მამაპაპურ სისულელეებს, რომლის ეპიცენტრი ეს გათახსირებული ორგანიზაცია შთამღვდელოება რო ქვია. და მთლიანად ერი უფსკრულისკენ მიდის. და რა აზრი აქვს, მან ახალგაზრდებიც დაბნეულები არიან, ხო, ყველა თავ-თავისთვის არის, არ არის ერთიანი ხაზი, არ არის ერთიანი იდეოლოგია, არ არის ღირებულება, არ არის ღირებულება დასავლეთთან შემოდის და დასავლეთის ღირებულებები ცხადდება როგორც აბსოლუტური ჭეშმარიტება და ასეთ გაუბედურ მდგომარეობაში არიან ეგ. და დღესაც ლიტერატურული ხო ისწავლება სკოლაში. არის სწორი ინტერპრეტაციები, იმიტომ რომ ქართველმა პოეტმა დაწერა ეს და რაღაცა კოდი ჩადო და ბიოგრაფიიდან გავიგებთ მაგას. ეს ვაჟა ფშაველა მიუღებელი იყო ეგ მწერალი. შური იყო შემოქმედებით იმაში და გენიოსი იყო მოკლედ. გენიოსი ნიშნავს განსაკუთრებული ნიჭი. ნიჭი ხო ყველას აქვს? განსაკუთრებული ნიჭით გამოირჩეოდა ეს. თავის ტკივილებს წერდა ყველაფერში რა, იგივე ალუდა ქეთელაურში, სტუმარ მასპინძელში. რამდენჯერა ვთქვით, რომ ეგ ეგრეა მართლა. და ეს ვის მოეწონებოდა ახლა იქ მწერლებს ყველას თავისი ის ქონდა, ხო, ახლა ლიდეროდა ილია ჭავჭავაძე. აკაკი წერეთელი ხო ყავარზე ქონდა კუდი, იმ რა ლექსებს აწერა, ეგ რა ლექსებია. ახლა პოემების თვალსაზრისით, ახლა აკაკი წერეთლის პოემები არც ერთი არ ვარგა ერთის გარდა. მაგრამ ამას იმ 37 პოემიდან ხუთი საუკეთესო და საუკეთესო პოემები აქვს ვაჟა ფშაველას. ეს იყო მართლაც მხატვრული სიტყვის დიდოსტატი რა. ისეთი ძლიერი ისენი აქვს შედარებები, აი ნატურფილოსოფია ძალიან კარგად აა წარმართი კი იყო ისე ჩვენში რომ ქრისტიანი არ იყო. პანთეისტი იყო, ხო? აი ბუნებას აღმერთებდა რა, ესა ბუნებაში არის, ყველგან არის ღმერთი მოკლედ. ქრისტიანობაში ეგ ეგრე არ არის. ქმნილებაში ღმერთი არ არის. არა, მხოლოდ ადამიანში არის მსგავსება და ხატება. მაგრამ ქვაში, რკინაში, ხეში, ცხოველში ღმერთი არ არის. შენ ასე ხედავ. არწივი, რის სიმბოლო უნდა იყოს? სამშობლოს სიმბოლოდაც შეიძლება ჩაითვალოს. სამშობლო ძლიერი იყო, მერე დაიჭრა და აი მტრები ყვავყორნები. და აი ნახეთ, ვერაფერს ვერ დამაკლებით, დაჭრილი ვარ გენახეთ ხომ, იძახის, აი პერიფრაზირება რომ გავაკეთო. თორემ ნახავდით თქვენ ბუმბულს გაშლის გაფანტულს მელადა. ოხ, დედა თქვენ საყოველთაო ცუდ დროს ჩაგიგდეთ ხელადა. აი არატო აიღო საბჭოთა პერიოდში ვაჟა ფშაველა ხო არ მოესწრო რევოლუციას. 905 წელი კრახით დამთავრდა. და მერე საბჭოთა იდეოლოგიამ ეს ლიტერატურა გამოიყენა თავის საქმეში და მარქსისტული მეთოდოლოგიით დაიწყო სწავლება ბავშვების და ღზრდიდა ინტერნაციონალური. სულისკვეთებით, მაგრამ პატრიოტიზმიც თან მოსდევდა ამას და ამ პატრიოტიზმმა კოლაფსის მერე თავი იჩინა და იმიტომ ვართ ამ გაუბედურებული. იმიტომ რომ ინტერნაციონალიზმი უფრო წინ წაწეული ცნობიერება, ვიდრე ნაციონალიზმი უფრო სწორად. ხო, ინტერნაციონალიზმს აქვს სამშობლო ყველას, ხო? მაგრამ ინტერნაციონალიზმი ნიშნავს საერთაშორისო ერებს შორის მივდივარ, მოდივარ თავისუფლად, არა მაქვს ვთქვათ ანტაგონიზმი. ნაციონალიზმი კი აღიარებს თავის ერს რაღაც განსაკუთრებულ სუბიექტად და სხვა ერები მას უნდა ემსახურებოდეს. ნაციზმი არ არის სწორი, ქრისტიანული არ არის. არ არის ქრისტიანული. ხედავთ და ნახეთ პატრიოტული მოტივებიც იმიტომ იყო მათ და ინტერნაციონალური იმით არ იტყოდნენ, რომ არწივი არის საბჭოთა კავშირი. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ძლიერია. აი ესეთი ინტერპრეტაცია რომ მოეხდინა საბჭოთა პედაგოგს, აუცილებლად შენიშვნას მისცემდნენ. საბჭოთა კავშირი ეს ძლიერია, ყველაზე გამარჯვებული ომში, იმაში, აი კომუნიზმი აქ რა დროს ეს არის. ამიტომ რა? ქართულ სივრცეში პატრიოტი საქართველოა. ეს კი ამაზე არ გაგაკრიტიკებს რუსეთი, იმიტომ რომ ხელს შეგიწყობს ნაციონალიზმი, პატრიოტიზმი ერთჩვენიერ დღეს ეს მის სასარგებლოდ იმუშავებს. ხო და დადგა ეგ დღე და ეს პატრიოტიზმი და ნაციონალიზმი რუსეთის სასარგებლოდ მუშაობს? ტერიტორია დავკარგეთ? ხალხი გადაყრილია? ვერ ავაშენეთ სახელმწიფო? არაფერი არა გვაქვს. ისევ რუსეთზე ვართ დამოკიდებული პურით, გაზით, ნავთობით და ასე შემდეგ. ხო ვართ დამოკიდებული? ბიზნესი რუსებზე ვართ დამოკიდებული. თითქმის ყველა გამდიდრებული საქართველოში რუსეთიდან არის. აბა საზღვარგარეთო ვინ გაგამდიდრებს? ახლა მილიონები მე ტომრით ახლა ჩამოვიდეს მათ საფრანგეთიდან და ამერიკიდან ვინმე. ამიტომ უფრო სწორია მანდ, აი უფრო სწორია, აი ვაჟა ფშაველა ნამდვილი იმით არის, რომ ვაჟა ფშაველამ ეს თავის თავზე დაწერა. თვითონ იყო ქართულ ლიტერატურაში არწივი. გალაქტიონი არ მალავდა ამას. გალაქტიონი იძახდა, რომ მე ვარ როგორც ერთია ქვეყანა რიონი, ასე ერთია გალაქტიონი. ეს გალაქტიონის სიტყვაა. ამიგე და ეს თავის თავს გამოარჩევდა და არ მალავდა. ვაჟა ფშაველა შეფარული ფორმით იძახდა. არ იძახდა მე გენიოსი ვარ, ჭკვიანი ვარ და მართლაც გენიოსებს ეს ახასიათებს, თავის თავს არ შეიქებენ, მაგრამ მწუხარებას დააფიქსირებენ. დააფიქსირეს, რომ ეს დაწუნებული მწერალი იყო, ისა პოეტი, უფრო პოეტია, მთღვზველი და ყველასგან მიტოვებული იყო. ჭლექით გარდაიცვალა და ჭლექის მიზეზი იცით რა იყო? არასწორი კვება, შიმშილობა. სიღატაკეში გაძორა სული. ხო, საწყალი, აი რო წერდა, მეტი არაფერი არ შეეძლო ამას. დაცინოდა მეორე ცოლი. პირველი ცოლი მოუკვდა, ის გიგიჟდებოდა ამის ნიჭზე, რაღაცა მხარში ედგა. და რო გამოგეცლება ქალი, რომელიც შენ ნიჭს აფასებს და გვერდზეა, მაგარი რამეა. მეორე ქალი საერთოდ რა ჟღაბნი ეუბნება, ესეც მაგარ სევდას გვრიდა, იცი, გვერდზე ყავს ადამიანი, რომელიც ჩაქჩხავის სულ, რომ რა არის, ზარმაცი ხარ, არაფერს არ აკეთებ რა თმი ეს ჩხაპნა, ვის რათ უნდა ეს ლექსები, ფული აქედან არ არის, მართლაც არაფერი არ ქონდა აქედან შემოსავალი. და საბჭოთა კავშირი გამდიდრდა, ვთქვათ, საქართველოს კომპარტია ამ წიგნების გაყიდვით. შვილებს კი არ დაურიგა ეს ფული და შვილიშვილებს. საბჭოთა გამომცემლობა საქართველო გამოცემდა ამ ტომეულებს და რედაქცია ინაწილებდა მაგას თუ რა ქვია ეს. თვითონ ეს ვინც აფინანსებდა იმის იყო რა მოკლედ რა, პარტიის. ვაჟა ძალიან ისე ესეთი გულგატეხილი იყო რა ყველაფერზე რა. მტრები ყავდა, ძალიან ბევრი მტრები ყავდა. შემოქმედ ხალხში არის მტრობა რო იცოდეთ. შურია და გაუტანლობა. შურთ რა ის რო წარმატებულია, ძლიერია. არც დაუმალიათ. ნახეთ აქ კი რას წერს მაგაზე. დაცინის და საპასუხო წერილიც მიიღო. თავის თავს ხარსაც უწოვებდა, ხო? ნუ გეშინიათ, არ გავნებთ მთი და ბღაველი ხარისა. ეგეც ქრისტეს სიმბოლოა რო იცოდეთ. ეს აღმატებული ძლიერის, ხო? ლომი, არწივი, ხარი, ისინი სიმბოლო, კაი იმის და მიხედვით რა თემაზე ვლაპარაკობთ. არწივი ეხლა ხო იცით სახარებაში ესე იგი ოთხი ის რო არის მათესთან სიმბოლოა, შუა საუკუნეებში რა სიმბოლო იყო მათესთან, მარკოსთან, ლუკასთან და იოანესთან. იოანესთან არწივია. არწივს რო ნახავთ, ესე იგი იოანეს სახარებაა. ხო, ლომს ნახავთ, მათეს სახარებაა. ხო. ხარს ნახავთ, მარკოზი არის. ადამიანი ლუკა. ნახეთ, აი შუა საუკუნეებში ამ სიმბოლოებით მიხვდებოდი რომელ სახარებაზეა ლაპარაკი. ნიცშეც ერთ იმაში იძახის, როგორც იტყოდა, ვთქვათ, აი მათეს კი არ იძახის, ლომი, ლომთან. ესე იგი მათეს სახარების ციტატა იქიდან არის. ხო და მასწავლებელი კიდე ძალიან უსუსური იყო საბჭოთა კავშირში, განსაკუთრებით ლიტერატურის მასწავლებლები. ჯერ ინტელექტიც არ ქონდათ და აი ეშინოდათ ეხლა ეგ რო თქვა, ეგრე სად არის, ეგრე ბავშვი ეგრე თურმე რა ხო უნდა იდეოლოგიის სამსახურში უნდა იყოს ლიტერატურა. და იყო კიდევაც ქართული ლიტერატურა მარქსისტული იდეოლოგიის სამსახურში იყო. თუნდაც მე-19 საუკუნის ლიტერატურა. მაგალითად ოთარ ანთქვრივი, ლუარსაბ თათქარიძე, გალახის ნაამბობი. ესენი სულ ყველაფერი გამოიყენეს საბჭოთა პერიოდში ლიტერატურის განათლების განყოფილებამ, რომ ეს დაემუშავებინათ საბჭოთა ლიტერატურათმცოდნეებს მარქსისტული მეთოდოლოგიით, რომ როგორც მარქსისტული იდეოლოგიის ილუსტრაცია, ესე მიეწოდებინათ ლიტერატურა ახალგაზრდებისთვის და ნაყოფიც აგერ არის, ნახე, გამოთაყვანებული მოვედით. ამ დროს ლიტერატურა ერთი იმით არ შეიძლება. ეს სხვა რამე იქნება, ეს ინფორმაცია არ არის. შენ რა იცი რაზე ფიქრობდა ეს? მით უმეტეს მწერალისა შემოქმედებით ის ჩაგახედებს ლაბორატორიაში ვინმე? და ვერ გავცდით ამ იდეოლოგიის ზევრებული, მე დღესაც ესე ვართ. ეხლა ამ იდეოლოგიის იმაში არის მართლმადიდებლობა. ეს უფრო საშინელებაა, მანდ არის მისტიციზმი, ოკულტიზმი, წარმართობა და ყველაფერი ერთად აღებს ამას და არქვეს ქრისტიანობა. და იმიტომ ვართ ჭუჭყუაშეშლილები სულ ყველა. აბა რას გავს ეს ქვეყანა? რა არჩევნები ეს? ეს კულტურულიად ჩაითვლება ეს ერი? ეს არის კულტურული, მშვიდი, წყნარი, ნაკურთხიერი, ა?.